და ბატონო გედევ, ფოფხაძე. სუპერბლიცი უნდა ითამაშოს ერთმა მოაზროვნემ, რომელიც ეცდება სამ შეკითხვას გასცეს პასუხი. თქვენ უნდა დაასახელოთ, ახლა მიუხედავად იმისა, ვინ რომ დარჩება? ლევან ჩხეიძემ შვენივრად თამაშობს, გიორგი ბაქრაძეს თავის სტატისტიკა აქვს, ასე ვთქვათ, შესანარჩუნებელი და ამიტომ რა თქმა უნდა არჩება გიორგი ბაქრაძე. გიორგი ბაქრაძე, ხო, გუნდი ინაცვლებს გონგის მიმდებარე ტერიტორიაზე. ყურადღება. გიორგი ბაქრაძის წინააღმდეგ ითამაშებს გუჯა ქრივიშვილი, მეტროპოლიტენის თანამშრომელი თბილისიდან. სამი შეკითხვა, თითოეულზე მოსაფიქრებად 20 წამი. ქულას გიორგი ბაქრაძე გუნდს მოუტანს სამი სწორი პასუხის შემთხვევაში. ბატონო გიორგი. მეტროპოლიტენი არაფერ შუაში, უბრალოდ თანამშრომელია, მოქალაქე. თქვენ გითხარით აზარტული თუ ბრძანდებით? მაინდა-მაინც არა. აი აზარტულ თამაშებს არ ეტანებით საერთოდ? არა, არა. რაღაც ბანკოს. ბანკოს იშვიათად. და როცა თამაშობთ ხოლმე იმ ბანკოს, რას თამაშობთ? ჯოკერს ძირითადად. აზარტულ ჯოკერს. და პოკერს არა, პოკერს არა, ხო? პოკერს არა. აი სუპერბლიცი კი შედგენილია პოკერის მოთამაშე ტერმინოლოგიიდან. რა ბედნიერება. ყურადღება. ნუ ტელევიზორში მაინც ხო უყურებთ ხოლმე პოკერის შეჯიბრს? არა, არ ვუყურებ. მით უარეს თქვენთვის. შეკითხვა პირველი. ტექსას ჰოლდემში ამ კომბინაციას, რომელსაც ახლა გაჩვენებთ ჩვენი განკარგულებელი, ამ კომბინაციას ჩაინიშნეთ მოიხსენიებენ ისევე, როგორც 1930 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში დაარსებულ კომპანიას. ძალზე ცნობილ კომპანიას. ჯერ ვაჩვენოთ კომბინაცია, დაასახელეთ ეს კომპანია დრო. გაქვთ პასუხი, მე ვხედავ. გისმენთ. თუ არ ვცდები, American Airlines ლოგო არის წითელი და AA არის American Airlines. და რატო AA American Airlines. და მაგათ აქვს წითელი ლოგო თუ არ ვცდები და საღაც იმ დროს დაარსდა. ავხედოთ მონიტორს. American Airlines. ორი ტუზი, Ace, Ace, ორი Ace. შეკითხვა მეორე. არ იყო გულწრფელი ბაქრაძე, როცა ამბობდა პოკერს არ უყურებო ტელევიზორში. შეკითხვა მეორე. ტექსას ჰოლდემში ამ კომბინაციას, ბატონ გიორგი, რომელსაც ახლა გაჩვენებთ ჩვენი განკარგულებელი, მოიხსენიებენ ისევე, როგორც გერმანული კომპანიის მიერ 1998 წლიდან გამოშვებულ პროდუქტს. ყურადღება შეკითხვა დაასახელეთ ეს გერმანული კომპანია ამ პროდუქტით უგნებულ დრო. დრო. დაუშვათ ეს არის Audi. რატომ? TT 1010. TT Audi TT არის თუ არ ვცდები ერთ-ერთი მოდელი. ავხეთ მონიტორს. ეს არის Audi TT. 10 10 2 T. ნუ იგივე პრინციპით როგორც 2 A, ანუ ორი ტუზი. ყურადღება. აბსოლუტური სიჩუმე დარბაზში. სუპერბლიცის მესამე შეკითხვა. გამოცდილ მოპოკერე გიორგი ბაქრაძისათვის. ტექსას ჰოლდემში ამ კომბინაციას, რომელსაც ახლა გაშლის ჩვენი გამკარგულებელი, მოიხსენიებენ ისევე, როგორც 1875 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში დაარსებულ კომპანიას. აგრეთვე ამ კომპანიის ყველაზე ცნობილ პროდუქტს. ეს პროდუქტი ახლა ინახება კულისებში და ჩვენ მას აუცილებლად გაჩუქებთ, ბატონო გიორგი. შეგიძლიათ შეუცვალოთ ერთმანეთს კარტებს ადგილი, რათა თქვენთვის უფრო მოსახერხებელი იყოს. პირიქით დადოთ, ანუ როგორც ტელემაყურებელს ვაჩვენეთ, ისე რომ დაინახოთ თქვენც. რა ინახება კულისებში, დრო? გამანახეთ და თავიდან ბოლომდე აგვიხსენეთ. თუ არ ვცდები, არსებობს ეგეთი ვისკი number 7 თუ რაღაცა ტენესის ვისკი, რომელსაც ჯეკ დენიელსი უშვებს. ანუ სავარაუდოდ კომპანია, ან წელი ემთხვევა საკმაოდ დიდი ხნის წინ დაარსებულია ვიქტორიას უკრაინა. სიჩუმე! დედოფალ ვიქტორიას უგზავენ და ის კაცი ვისკის სულ ტყუილად არ მიღ. არსებობს ეგეთი ვისკი old number 7 to number 7 ჯეკ დენიელსის. ანუ ეს არის ჯეკ დენიელსი. აი ამ კომბინაციას პოკერში რა ქვია? ჯეკ დენიელსი. ყურადღება, სწორი პასუხი. გამოვიტანოთ და ვაჩუქოთ ბაქრები. მესამე კომბინაციას კი ჯეკ დენიელსი. ვისკი number 7. გიორგი ბაქრაძე. ეს ვისკი ბატონო გიორგი ნამდვილად დაიმსახურეთ. მეათე რაუნდი.